Singapore's საქართველოს პრეზიდენტის ვიზიტი გრძელდება მიხეილ სააკაშვილი დღეს პრემიერ-მინისტრს ასევე ჯანდაცვის ვაჭრობისა და ინდუსტრიის მინისტრებს შეხვდა. მანამდე კი გაიმართა აუდიენცია სინგაპურის პრეზიდენტთან და სახელმწიფო განვითარების მინისტრთან. სააკაშვილთან ქართული დელეგაციის წევრები, მათ შორის საპარლამენტო უმცირესობის წევრები ახლავს ვიზიტის პარალელურად პრეზიდენტის Facebook-ის გვერდზე განცხადებას გავრცელდა. 1 ოქტომბერს ქართულმა ხალხმა უარი თქვა არა ციხეში ძალადობაზე. იმიტომ რომ სამწუხაროდ 1 ოქტომბრის შემდეგ ის რა ჩვენც ვერ აღმოფხვერით ბოლომდე განუკითხავდა ძალადობა დიდი მასშტაბებით გრძელდება და ზოგჯერ უფრო დიდი მასშტაბებითაც საქართველოს საპატიმროებში. მე არ მინდა რომ გამოვიდეს ისე რომ 1 ოქტომბერს ჩვენ უარი ძალადობაზე კი არ ვთქვით ციხეში. არამედ უარი ვთქვით ამ განვითარებაზე, ამ წინსვლაზე, ამ პროგრესზე და საქართველოს წავიდეს უკან პოსტსაბჭოთა ჭაობში ჩაფლობისკენ.